ნერვების ომი ქართულ ჟურნალისტიკაში, ეგრეთ წოდებული ინტელექტუალი ჟურნალისტები, მედიის სახელით მოქმედი სპეცრაზმის ნაწილია, რომლებიც რეგიონებში ჟურნალისტების დევნას ახორციელებენ. ამჯერად მათი ინტერესი ბიძინა ივანიშვილის პერსონას გასცდა და ჯეკ ლონდონამდე მივიდა. ეგრეთ წოდებული ინტელექტუალები ჟურნალისტების განათლების დონეს ამოწმებენ, თუმცა თავად მათი განათლების დონეა გასაოცარი. უტერგეიტი, დაგავალენ, დედუქციური მეთოდი, ეს იმ ფრაზეოლოგიათა ნაწილია, რომელთაც ისინი თავს იწონებენ, თუმცა საბოლოოდ მხოლოდ დაცინვის ობიექტები ხდებიან. საქართველოში მუშაობენ გაუნათლებელი ჟურნალისტები. ამ დასკვნამდე KK Info ჟურნალისტი მას შემდეგ მივიდა, რაც ინფოცხრის რეპორტიორს ეს შეკითხვა 18-ჯერ გაუმეორა. დედუქციური მეთოდი რა არის, მითხარი? მითხარი. მაინტერესებს რა არის დედუქციური მეთოდი, იცი? სატელეფონო საუბარში KK Info ჟურნალისტი ნინო კაპანაძე თავის აქციელს იმით ხსნის, რომ მანამდე მას ინფოცხრის ჟურნალისტებმა მუშაობის საშუალება არ მისცეს. ესპერტი და აღმოჩნდა მუშაობის შესაძლებლობა, ამიტომ ჟურნალისტს დაუსი რამდენიმე კითხვა. უეტერგეიტი რა არის, მითხარი? აი, მაშინ მათო, მითხარი, ჯეკ ლონდონი ვინ იყო და დავამთავრებ ლაპარაკს. ინტელექტუალური შინაარსის კითხვების მიუხედავად ტელეწამყვანი შალვა რამიშვილი Real TV-სა და KK Info ჟურნალისტებს გონიერებას უწუნებს. ძალიან ადამიანები, რომლებიც პოლიტიკურ ბრძოლაში არიან, ჩართულები ხელისუფლების მხრიდან და ასე მოქმედებენ. და მოქმედებენ ძალიან უნიჭოდ, ჩემი აზრით. იმიტომ რომ უატერგეიტი და ჯეკ ლონდონი არ უნდა კითხო, ხო? არარელევანტურია. მოქმედების ადგილი ლანჩხუთი, სადაც ადგილობრივი მთავრობის ნაცვლად ინფოცხრის შეკითხვებს Real TV ჟურნალისტი მონდომებით პასუხობს. საწავულა წლების გამოყენება, რომელიც კეთდება ერთი თვის განმავლობაში მოაწესრიგდება და ამ პრობლემას. წესრიგდება უკვე, მაგრამ ეხლა ის არ არის, რომ უცებ გამოიყვანონ ესე წლები, მაგრამ შრომა ჭირდება რა. ჟურნალისტის რეპლიკებიდან და სხვა მსგავსი დაკითხვებიდან გამომდინარე, ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი დარწმუნებულია, რომ ამ ფორმით ხელისუფლება მედიის დაპირისპირებას ცდილობს. პარალელურად რეგიონულ ჩინოვნიკებს გზას უთავისუფლებს. გურ წარმოგიდგენიათ, რომელიღაც სოფელში ცხოვრობს გოგონა, რომელმაც გადაწყვიტა უცბად, რომ ებრძოლოს ჟურნალისტებს, რომლებიც იღებენ სხვადასხვა რაღაცებს. არა, ეს გამორიცხულია, რომ საკუთარი ინიციატივით იყოს. ჟურნალისტები და იურისტები მსგავს დაკითხვა ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლა თაფასებენ, თუმცა სამართალდამცავები ამ ფაქტებზე ჯერჯერობით არ რეაგირებენ.